Anaşi saşineli surati da uxda. Tagvebi şeseodnen da gahkondat mtsipe martsvali. Anadgurebnen da zarsvabnen sabralo dedabri sarchos. Avakraldi zenakaro. Khvavi undava harharo. Gamavasotpili guri dastumrebi gavaharo. Visats da milotsnia Kharia asiugeli Tipa korbali taisek sorwebi da bekhali Thank you.
შველა სთხოვა უპატრონო დედაბერმარ წყილს. მი შველე მიხსენი ამ თაგვებისაგან სათესლე ხორბალი მაინც გადამირჩინიო. რწყილმა გაიტაცა სათესლე თავთავი და კატების სამეფოსაკენ მოხურცხლა. Зад уламазе симдело შემოხვდა რწყილს. მოაბნია მარცვლები მიწას და საბრალო დედაბრის ხანა გადაარჩინა გადაშენებას. მიაღწია ხტუნიამ კატების სამეფოს. განცხრომაში იყო კატების მეფე. ჰამაკში ნებივრობდა და მხლებლები ნანას უმღეროდნენ. We'll be right back.
სიცუნი ამხვია ზურუძუნე ის მტერი ვარ და მითომ ხვია ციცა ზურუძუნე ის მტერი ვარ და მითომ ხვია ციცა Torema ganane pulvash pitsavo sulamo vagdepsatagva tumkviebi atsitsa sulamo Vagdepsatagve tumkviebi atsitsao აბა რაღა მეომარი იქნებოდა კატა რწყილის მდგომარეობაში რომ არ შესულიო მაგრამ ურძეოდ გაზრდილიყო სუსტი ლაშქარი ჰყავდა და რა ეგ რწყილი ახტა დახტა ძროხას ბალახი მიუზიდა რძე გამოართვა კატებს დაალევინა და თაგვებზე გაალაშქრა ანა მარცვალი მისსა მარცვალმა წიწილები რაინდებად დააფრთიანა რაინდები ყვავებთან აომა და მუხა გაანთავისუფლა მუხამ იმწამსვე გამოისხარყო და რწყილს მიართვა რკო ტახტა სამეფოში წამოიღო ტახტა მეფემ რკო ჩააკნატუნა და იმწამსვე შეიმოსა ჯაგრით ტახმა მისცა ჯაგარი დაწნა რწყილმა თოკი ბაწარი გადაუგდო და ამოიყვანა თავისი მეგობარი ჭიანჭველი ჭირიქა ლხინი აქა ქატო იქა ფქვილი აქა ელასა მელასა ჭიქა მეკი და ყელასა თქმელსა და გამგონებელსა ჯვარი გეწეროთ ყველასა დასრულდა ჩვენი წყაპარი მაგრამ ვინ იცის კიდევ რამდენჯერ განმეორდება განა შეიძლება დასასრული ჰქონდეს მეგობრობის ზღაპარს იყო და რა იყო რა იყო საუნჯე ყველასი ის უკეთესი ზღაპარი რწყილის და ჭიანჭველასი იყო და რა იყო რა იყო ჭიანჭველა მთელი მოდგმა სისხამდილით ამდგარიღო ჰე რაიმოდარარიღო
სადიყო და სადარიყო ადრიანა დამტარიყო სიმღერით ნახტუნ ნახტუნვით წილის გზაზე დამტარიყო ჰე შემო ეყანენე ფანეც ფამილიკი აკარიყო ფრისუკეთე სირაიყო Ты сука, ты сизгапарив, целись, да чья чела сиет.